მათი მიზანი არის, რომ საზოგადოება იყოს გახლეჩილი, საზოგადოებაში არსებული ის ბრაზი, რაც არის გამოწვეული ამ სოციალური უსამართლობით, უთანასწორობის, სიდუხჭირით, აი ეს ბრაზი გადამისამართდეს ერთმანეთზე და ანუ ჩვენ ერთმანეთი ხალხმა, ვისაც რეალურად ძალიან ბევრი რამ გვაერთიანებს, აი ეს ვალები იქნება ეს თუ უთანასწორობა თუ ასე შემდეგ, ერთმანეთი დავჭამოთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთში ვეძიოთ პრობლემა, სანამ ისინი ჩვენს ამ ფონზე ისინი სანამ აითვისებენ ამ ქვეყნის ყველ რესურსს, გამდიდრდებიან და თავიანთ კეთილდღეობას მოიწყობენ და ყველაფერი, რასაც ისინი ლაპარაკობდნენ, ზუსტად ეგ არის, რომ რაღაც კონკრეტული ჯგუფების მიმართ გაღვივდეს ძიზღი, ერთმანეთის მიმართ შიშები და ჩვენ ანუ ეს გამაერთიანებელი ვერ ვიპოვოთ რა ხალხმა ერთმანეთში და ვერ აი იმდენ დეჰუმანიზება მოახდინო საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების იმისთვის, რომ ჩვენ მერე აი ეს ერთმანეთის მიმართ მგრძნობელობა, ერთმანეთის მიმართ თანაგრძნობა გაგვიქრეს საერთოდ რა.